მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო და ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე თქვენთან ერთად. Და თქვენ წინაშე გაიშლება აი ეს ორი ტარო. Წრიული ტარო და ორი ჩვეულებრივი ორივე ლოს კარაბეოს გამოშვება. Ძალიან მიყვარს ეს გამოცემა. Da, ვისაუბრებთ ჩვენ ასე თემაზე, რა გელოდებათ? Აი, უბრალოდ, რა გელოდებათ? Რას უნდა მოელოდეთ მომავლიდან? Ყველა რაღაცას ველოდებით, ყველას გვაქვს რაღაცა ჩანაფიქრი, ხო, ჩვენი მიზნები. ჩანაფიქრი მიზნების არის აუცილებელი, ეს არის ერთგვარი მამოძრავებელი მანქანა ჩვენთვის. Ეს არის ინტერესი ცხოვრების. Tu am interes da gargavs adamiani morcha. Morcha uko qualaperi midis ukan. Amitom aes interesi ar dakargob shemokargebo. Qoltis kondet ragatsis ketebis interesi. Qoveli dghis bolos tken tav sheegitghet, ai dghes ra gavakete. Dghes ra gavakete sasiketo. Kargi. Kargi da sasiketo. Mavnebloba ki ara. Kargi da sasiketo. Ra gavakete, sxuistvis, sakutari tavistvis, zogadat sazogadoebistvis, amsakhulshi tu ra, ai ra tsinsula, ra nabiji gadadgit tsin. Ai ase unde gaatarot qoveli dghe. Da dghis bolos, ai ese, ase vtkvat, erti shejameba, sakutar tavs unda mouzqot dagitkva. Ristvis, ristvis iqo es dghe mishnolovani, ra gaaketet mishnolovani, dghemandel dghes. Ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე, რა გელოდებათ? Რა გელოდებათ? Ტარო გაიშლება სამ პოზიციად. Პირველი. თქვენი განსაცდელი. Წარსული. Წარსულს მიმოვიხილავთ ისე მოკლედ. Წარსული, თქვენი განსაცდელი, რომელიც წარსულში დარჩა. Ნახოთ აბა, პირველი, თქვენი განსაცდელი, წარსული. Მეორე, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. Და მესამე, თქვენი მომავალი, რაც გელოდებათ. Აი ასე. თქვენი განსაცდელი ნახოთება. თქვენი არა, თქვენი განცდილი, თქვენი განცდილი, აი პირველი არის წარსული. თქვენი განცდილი. Აქ არის ესეთი სიტუაცია, ჩემოკარგო, რაღაც საქმეში, რაღაც სიტუაციაში, თქვენ უფრო უნდა გეაქტიურად. Თქვენი პასიური მდგომარეობა ჩანს, პასიური. Თქვენ დაბნეული აი ამ სამყაროში, გზადაკარგული, რომელიც ვერ ამჩნევთ აი იმ მთავარ იდეას და იმ მთავარ მისიას, რისთვისაც თქვენ მოყვედით ამ ქვეყნად. Ეს არის დაბნეული ადამიანი, რომელმაც არ იცის, რომელი მიმართულებით გადადგას ნაბიჯი. Არადა არის შანსი, აქვს შანსი, ჰქონდა პერსპექტივა და უბრალოდ გაუშვა ეს პერსპექტივა, თუმცა არც ახლა არ ჩანს გვიანი. Არც ახლა არ არის გვიანი. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა ვნახოთ აბა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა მეორე. Აქ ჩანს ადამიანი სამყაროსთან დაახლოვებული. თქვენთან მიმართებაში რაღაც ორი გამოსავალი არის შეჩერებული. ორი შანსი. შეჩერებული და ეს არის თქვენი. თქვენ გეკუთვნით ეს, აი ეს რაღაცა ორი შანსი, რომელიც უნდა განავითაროთ. Რომელიც უნდა აი მოძრაობაში მოიყვანოთ. Რატომ ჩანხართ ეს წარსულის ფიქრებით, რატომ მოდიხართ? Წარსულში ჩარჩენილი ადამიანი, რომელიც ფიქრობს წარსულზე, წარსულის ტკივილებზე ფიქრობს. წარსულის განსაცდელებზე ფიქრობს. Სავარაუდოდ უფრო ადამიანის გასვლაზე ფიქრობს მისი ცხოვრებიდან. Da ver mounelebi, a ez ver damshvidebula guli. Samqaro kpharvelobt tken, misi tanadgoma chans.
სვათაშორის თქვენთვის ღია სამყაროს ეს არხები და მადლი გადმოდის თქვენზე. Მეორე, ესე იგი ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა. ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა არის თითქოს რაღაცა მინიშნებები ჩანს, რომ აი გვირაბის ბოლოს უკვე სინათლე უნდა გამოჩნდეს. თქვენ ამას ხედავთ. Თქვენ ამას გრძნობთ. Თქვენ ცხოვრებაში ჩანს პიროვნება, რომელთანაც გაქვთ ესეთი საუბარი, ახლო საუბარი, შეიძლება ახლო ურთიერთობაც. Სერიოზული, ძალიან მშვიდობიანი ურთიერთობა გაქვთ, ძალიან მშვიდობიანი. Თან პარალელურად იცით რაღაც თითქოს მზადდება თქვენთვის რაღაც კარგი ამბავი. Კარგი ამბავი მზადდება, იმიტომ რომ ნახეთ, აქ ამოდის ესეთი 10-იანის მონეტები. Მოდით ახლა შევეკითხო წრიულ ტაროს, რომელიც მიპასუხებს მე, სად არის ახლა ეს კარგი ამბავი გაჭედილი. Რამდენად შორს თუ რამდენად ახლოს, აბა ვნახოთ გზაზე. Ვამნახოთ ეს კარგი ამბავი სად არის. Აქ ჩანს ესეთი გამოწვევა, თითქოს სამყაროს მიერი გამოწვევა. Შეიძლება იყოს ქალბატონი. Სათნოებას მოკლებული. უხეში, რომელიც ერევა თქვენ საქმეში. Რომელიც გიფუჭებთ საქმეს და რომელიც თქვენს манипуляციასაც ახდენს თავისი აი ამ სიტყვებით. Აქ ჩანს ამ ადამიანის სულმოკლეობა. Da, iti trari rasul moglobazia sau pari roți amadamest, avizi scorba argacinia. Ararii se spedinieri calbatoni, ai es. Spedinieri calbatoni, ararii rumeliți erevat cu un scorba și. Da, memi da ubraut nahot, tau si șegitua, psa dari bedinieri bagagedili. Tarsul și gadadis, tkeni martoba. Da, savaraudo tkveni es martoobis problema moțesrigdeba. Tumca finansurat araperz aruchivit. Tkven chovrebashi chans biçi. Sheileba ekhla visats shvili unda eqolot shvili. Visats enatreba is dedat gaxdoma, dedat qopna. Მშობლის აი ეს გრძნობები ენატრება, შვილის ყოლა უნდა გესმით. Არის შანსი, არის პერსპექტივა, რომ ახლო მომავალში აი ეს როგორც იცით, როგორ ჩანს, აი რაც ჯერ არ იცით თქვენ და უნდა იცოდეთ, აი ჩანს ბავში ბიჭი თანაც მომავლიდან მოდის თქვენ ცხოვრებაში ბიჭი. Ეს იქნება ღვთის მადლი, შეიძლება ითქვას. Დიდი მადლი. Ну, ვინც ელოდება ბავშვს, ეს იქნება მისთვის დიდი ბედნიერება. Ვინც ელოდება სხვა რამეს, აბა ვნახოთ, ვინც სხვა რამეს ელოდება. Კი ბატონო, აქ ჩანს ისევ დაფარული, აქ ჩანს დიდი ისევ დაფარულ სიტუაციაში რაღაც ბევრი წინააღმდეგობების გადალახვა, ბევრი წინააღმდეგობების დაძლევა. Შეიძლება მოწინააღმდეგეების დაშოშმინება და დაწყნარება. Რამდენადაც ბევრი პრობლემა ჩანს ბევრი ადამიანისგან. Შეიძლება სიტუაციაც იყოს რაღაც აი ესეთი, რომელსაც თქვენ ძალიან ისეთ მშვიდობიანად დაძლევთ. Თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს და არის აგერ მესამე შეკითხვა, თქვენი მომავალი რაც გელოდებათ. Აქაც ჩანს ბიჭი. Შვილის ყოლა. Რაღაცა ისე Wi-Fi-ის პრინციპით ტარომ დაიჭირა კონკრეტული ადამიანების სურვილი, ვისაც სურს შვილის ყოლა. განსაკუთრებით ბიჭის. Და კიდევ ვნახოთ აბა თქვენი მომავალი რაც გელოდებათ.
თქვენი მომავალი რაც გელოდებათ. Თქვენ ნუ მიბაძავთ სხვას და ნუ დაელოდებით ციდან რაღაცა მადლის გადმოყრას და ფულების გადმოყრას. Თქვენ შეგიძლიათ გაქვთ შანსი რომ თქვენი სახსრებით, თქვენი პოტენციალით მოიპოვოთ აი ეს კეთილდღეობა რაც ამ არგანზია. Ეს ფაქტიურად არის მონეტების მეფე. Თქვენ შეგიძლიათ რომ რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ. Კი, შეგიძლიათ რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ. Აქ ჩანს სიუხვე, ბარაკა, წარმატება. Აგრეთვე პრინციპულობა, პრინციპულობა ჩანს. მიზანდასახულობა. Თქვენ გსურთ ეს და იქნება. Ანუ ერთი მხრივ გეყოლებათ ქალბატონებს ბავშვი, ბიჭი და მეორე მხრივ ვინც ნატრობს მომავლიდან კეთილდღეობას, ფინანსურ კეთილდღეობას მათაც ეკნებათ ფინანსური კეთილდღეობა, ოღონდ იმ შემთხვევაში თუ ხელს გაანძრებენ და იაქტიურებენ. Ну, ხო შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რა თქმა უნდა, ეხლა ხელი თუ გავანძრიან და თუ ვიაქტიურე, იქნება რაღაცა. ესეა ჩემო კარგო, აბა ისე ციდან არიყრება ფული. Უნდა იმოქმედოთ, უნდა მიდგეთ, მოდგეთ, ტვინი რისთვის მოგცა სამყარომ, ბუნებამ. Ტვინი, მხედველობა, სმენა, ორი ხელი, ორი ფეხი, ლოგიკა. ეს უნდა გამოიყენოთ ყველაფერი. Შანსები არის თქვენს ხელში. თქვენს ხელში. Აბა ვნახოთ ახლა აქეთ შევეკითხოთ წრიული ტაროთი. წარმატება. Ვინც ელოდება გრძნობებს და ოჯახებას პარტნიორს ცხოვრებაში მოდის მომავლიდან. Ნახეთ, აი აქაც მიგანიშნათ ახლა სამყარომ რომ მეტი აქტიურობა. Ფეხის გადაუდგმელობა არაფერს არ მოიტანს. Ფეხი უნდა გადადგათ, უნდა იაქტიუროთ. Თქვენი დასახული მიზნის განსახორციელებლად. Სამი კვერთხი. Შანსები რომ თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. Აქ ჩანს შანსები და გაქვთ თქვენ შანსები. Დიახ, გაქვთ თქვენ შანსები. Და რა გელოდებათ? Რა გელოდებათ? Მინდა გითხრათ რომ დაფარული ინფორმაცია რა თქვენ ჯერ არიცით, მაგრამ უკვე გრძნობთ, იმიტომ რომ ეს ხართ თქვენ. თქვენი ბუნება, თქვენი ხასიათი. მაგიური ქალბატონი ფაქტიურად, მაგიური ადამიანი, შეიძლება ახლა მამაკაცებიც მისმენდეთ. მაგიური ადამიანი, რომელიც სიტუაციებს მართავს თავის შუაზე. შეუძლია მას, რომ რაღაცა სიტუაციები წამოიყვანოს თავის ნებაზე, თავისი სურვილების მიხედვით. Ან შეიძლება კონკრეტული პიროვნება მაგალითად რაღაც აი ესე ამ ადამიანს გააჩნია ლოგიკა, სიბრძნე, დიპლომატია, გამოცდილება, გამოცდილება, ენერგია, მხნეობა, ცოდნა, რომელსაც შეუძლია ამ პიროვნებას შეუძლია თავისი აი ამ ლოგიკით, თავისი დიპლომატიით დაბრკოლებების გადალახვა მშვიდობიანად თანაც. Ისე მშვიდობიანად, რომ ვერც კი იფიქრებთ, როგორ გააკეთებთ ამას. Აი მაგალითად თუ ასეთი ადამიანის ხელში მოხვდებით. თქვენ რომ წინააღმდეგი ხართ მაგალითად ამის გაკეთების, ის ისე გაგაკეთებინებთ, რომ აი ვერც კი წარმოიდგენთ, თითქოს აი მე გაკვირვებული დარჩებით. Აი ასეთი ადამიანია ეს, რომელიც ისეთნაირად ახერხებს ამ სიტუაციების თავის შუაზე გადმობირებას თუ წარმართვას. Ომაი გაუკვირდება ყველას, როგორ შეძლო, როგორ მოახერხა. თქვენ ხართ ეს. Ну, ეხლა არ ვიცი მე, სამდენად ცუდია თუ რამდენად კარგი. ყოველ შემთხვევაში, აქ ჩვენ საუბარი გვაქვს ადამიანზე, რომელსაც უჭირის გონებაც, მარიფათი, გამოცდილებაც აქვს. Და რამდენად ეხლა სამართლიანია და რამდენად ეწინააღმდეგება ეხლა სამყაროს ინტერესებს, ეს უკვე სამყარომ განსაჯოს. ყოველ შემთხვევაში, ეცადეთ რომ სუფთა გზებით მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს, ხო? სუფთა გზებით, სუფთა აი ადამიანური, პიროვნული საკითხები არ დაგავიწყდეთ. საკუთარი ბედნიერების მისაღწევად არასოდეს არ უნდა გადათელოთ სხვა. უნდა დაითვალისწინოთ, რომ სხვასაც უნდა ბედნიერება და სხვასაც უნდა კეთილდღეობა, ასე ვთქვათ. Ასე რომ იმოქმედეთ
კეთილი გზებით, კეთილი მანევრები გააკეთეთ და ისე მიაღწიეთ თქვენს ჩანაფიქრს. აი ეს. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, ასეთი რჩევები ქონდა თქვენთვის წრიულ ტაროს, ჩვეულებრივ ტაროს. Კლასიკურ რაიდერ-ვეითის ტაროს. Აი ეს არის თქვენი, თქვენი ჩანაფიქრი, რომელსაც აღწევთ, აი ამ გზით. Am gzit, ca tu când tu ton gaza ce te strogori gza, e sari situație bis, da morcile bis gza, e sari adamiene bis da morcile bis gza, raz dar ogor mua herheb, e sucoi tu când tu ismo minduia, obraut ca itoali sinetrom, ketili gzebi ga moi renet. Vina itan sam orus aruquars, zaguari, sașuale bebit, bedinere bis, mo poveba. Obraut ca sovdet bumerangis principii, romelic, რომელიც მოქმედებს ნამდვილად, რეალურად მოქმედებს. Აი ეს გახსოვთ, ბუმერანგის პრინციპი. იმოქმედეთ ჭკვიანურად, დიპლომატიურად, სხვების დაჩაგვრის გარეშე. Აი ესე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაპეთ ეს მადლიერება, თითოეული ლაიქი. Ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებულ განვითარებისთვის. Rachi gheba personalura taros kartis garsi surel tatis ce gaxenept cem telefonis numers 599 577 343 vimeureb 599 577 343 damireket dami mesijet davtkot dro saati da tkventvis gavshalot taro tkvensave shekitqvebze tkvenive chartulobit minda gesurot jamrteloba bednireba kargat qopna da mshvidobiani momavali konodet Udobiani momovali konodet da survilebis asrulebis periodi datgomodet radomatsara tkvens da mets mets maqs chanafikrebi ratkmaunda tkventan ertat radomatsara momoval shekhvedrat